გამარჯოს. დღეს ბრაზილიურ ყავას დავლევ, გამოუშვი. აჰა, რამდენი კოზი მირო შაკირი ჩაგიყარო? მე, ყოჩა, შენ აშკარად იუმორი გაქვს შეშუპებული და ხარ სერიოზული სამკურნალო და მოდი ხვალ ჩემთან კლინიკაში და მოგხედავ. მომეც. მოკლედ, ძალიან მაგარი თამაში გველოდება, ჩემი აზრით. შვეიცარიის ნაკრები ხვდება შვეიცარიული საათივით აწყობილ ბრაზილიას. უკლებლივ ყველა მუნდიალის მონაზელე და ამავდროულად ყველაზე ტიტულოვანი სოფლიოს ხუთგზის ჩემპიონი, პენტაგამპიონები, ბრაზილიის ეროვნული ნაკრები, შვეიცარიის ნაკრების წინააღმდეგ. პატარა უსარგებლო სტატისტიკა, ხუთგზის სოფლიო ჩემპიონი ბრაზილიის ნაკრები ჩადის 6-გზის არჩევნებში გამარჯვებულ პუტინის ქვეყანაში. მინდა გითხრათ, რომ ბრაზილიის ნაკრები მშვენიერ ფორმაში ხვდება ამ თამაშს. ფიზიკური ტრავმა არც ერთ ფეხბურთელს არ აწუხებს. Ну, ეხა რამდენიმე ფეხბურთელს ნამდვილად აქვს გამოყოლილი ფსიქოლოგიური ტრავმა წინა მსოფლიო თასის ნახევარფინალიდან. მუნდიალზე მონაწილეთა შორის ბრაზილიის ეროვნული ნაკრები შემადგენლობით ერთ-ერთი გამორჩეულია. თანაც ტიტეს ბიჭები ყველაფერს ეცნებიან, რათა წინა მსოფლიო ჩემპიონატზე შინ ფეხბურთის ჯადოგართა ქვეყანაში განცდილი ფიასკოსთვის ღირსეული რევანში აიღონ. რონალდინიოს გამოძახებაც უნდოდათ ბრაზილიის ნაკრებში, მაგრამ კაცმა ცოლი მოიყვანა, ცოლი რა, ცოლები მოიყვანა და რა ეკნათ, ხა არ დაუძახეს რა. ნახე ის მაგის ცოლები და ერთმანეთზე უკეთესები. ერთმანეთზე უკეთესები. ისე აგ ორი ცოლის მოყვანას. ერთი მოგეყვანა და კაი შედალოსვიო, არჯობ და შეიძლება ისი რა არის? მაგორიდან ერთი უნდა აწყოს შეიძლება. ესე იგი ამ თამაშში ბრაზილიელი გულშემატკივარი იქნება ბრაზილიისკენ. შვეიცარიელი გულშემატკივარი იქნება შვეიცარიისკენ და ნეიტრალური გულშემატკივარიც იქნება შვეიცარიისკენ. იმიტომ რომ შვეიცარია ნეიტრალური ქვეყანაა. ბოსნიელი სპეციალისტის ვლადიმერ პეტკოვიჩის შვეიცარიის ეროვნული ნაკრების სათავეში მოსვლის პერიოდში დღემდე ერთადერთი მარცხი განიცადეს მესაათებმა. სხვა მხრივ კი შვეიცარია ნებისმიერი გრანდისთვის რთულად მოსაგებ კოლექტივად იქცა. შვეიცარიელების მთავარი დამტყმელი ძალა არის ჯარდენ შაკირი. მას თამამად შეგვიძლია უწოდოთ შვეიცარიელების ჯანო ანანიძე, იმიტომ რომ ტიპი 6 წელია პერსპექტიულ ფეხბურთელად ითვლება. ახლა რაც შეეხება ჩემ პროგნოზს ამ თამაშთან დაკავშირებით, მე მგონია რომ ბრაზილია გაიტანს 1.5-ზე მეტ გოლს. იმიტომ რომ პირველი თამაშია, ბრაზილიას რეაბილიტაცია ჭირდება წინა მსოფლიო თასის შემდეგ და ყველა ფორმაში ყავს და მე მგონი დაბრუნდება ჯიგრულად. ლიდერბედის მოცემული პოზიციებიდან საუკეთესო ვარიანტად მიმაჩნია ბრაზილიის მოგება. მართალია რთული, მძიმე, შვეიცარიას კიდევ ერთხელ ხას უსვამ, ნებისმიერი მეტოქისთვის შეუძლია სიურპრიზის შეთავაზება, თუმცა ძნელა წარმოსადგენია რომ ბრაზილიის მძლავ შემტევ პოტენციალს მესაათეები წინ აღუდგნენ. პროგნოზს რაც შეეხება, ვფიქრობ ნეიმარის გოლს. იმიტომ რომ პირველი თამაშია, პირველივე თამაში ნეიმარი ეცდება რომ გოლი გაიტანოს, იმიტომ რომ ბომბარდირობაც უნდა. და შვეიცარიაც ახლა ისეთი გუნდი არ არის რომ ნეიმარმა ვერ გაუტანოს გოლი.